PMG. მოქალაქეთა ნაწილი, ვინც ბინას აქირავებს, შესაძლო აღარ დაიბეგლოს აღნიშნული შესახებ პარლამენტში ინიცირებულ კანონპროექტს. დარგობრივი ეკონომიკის და ეკონომიკური პოლიტიკის კომიტეტმა მხარი დაუჭირა. პროექტის ავტორი პარლამენტის წევრი ზურაბ ჭიაბერაშვილია, ხოლო ინიციატორი ევროპული საქართველო. უფრო კონკრეტულად კი, რას აგრესახა და შეღავათებს ითვალისწინებს ევროპული საქართველოს მიერ ინიცირებული კანონპროექტი? ამას ელენე ჩომახიძის სიუჟეტში ვნახავთ. დარგობრივი ეკონომიკისა და ეკონომიკური პოლიტიკის კომიტეტმა მხარი დაუჭირა პარტია ევროპული საქართველოს კანონპროექტს, რომელიც ბირის გამქირავებლისთვის მიკრო მეწარმის სტატუსის მინიჭებას ისახავს მიზნად. კანონპროექტის მიხედვით, ბინის ყველა გამქირავებელს, ვისი წლიური შემოსავალი ბინის გაქირავებიდან 30,000 ლარს არ აღემატება, 5%-იანი გადასახადისგან გათავისუფლდება, რომელსაც დღეს მოქმედი საგადასახადო კოდექსი ითვალისწინებს. კანონპროექტის ერთ-ერთი ინიციატორი ზურაბ ჭიაბერაშვილი განმარტავს, რომ ბინის გაქირავება დღეს არა კომერცია, არამედ ხშირად შემოსავლის ერთადერთი წყარო და თავის გატანის საშუალებაა ადამიანებისთვის. ლაპარაკი 1000-ობით ოჯახს თბილისსა და დიდ ქალაქებში განსაკუთრებით. ჩვენ გამოვითხოვეთ ფინანსთა სამინისტროდან უშუალოდ ხარჯი, რა შეიძლება იყოს დანაკლისი ბიუჯეტისთვის, და ეს მიწერია განმარტებით ბარათში 39 მილიონზეა საუბარი, თუმცა ფიქრობთ, რომ თუ შესაძლებელია ეს შეიძლება თანხა ნაკლებიც იყოს, მაგრამ 39 მილიონიც რომ იყოს, კიდევ ერთხელ ვამბობ, სახელმწიფოს და მთავრობას უნდა უპირდეს ეს თანხა დაბეგვრის სახით, არა მოიყოს ამ სექტორის ამ ნაწილი. მოცემულ კანონპროექტთან დაკავშირებით დარგობრივი ეკონომიკისა და ეკონომიკური პოლიტიკის კომიტეტის თავმჯდომარის მოადგილე ფიქრობს, რომ იდეა საინტერესოა. იქედან გამომდინარე, რომ საზოგადოების გარკვეული ნაწილი კეთილდღეობას ეხება, თუმცა ამავდროულად განმარტავს, რომ პროექტის ავტორის მხრიდან კანონპროექტის ინიცირება პოპულისტური ნაბიჯი იყო და საკმაოდ ბევრი კითხვა გაჩნდა მოსმენისას. რაც შეეხება ზურაბ ჭიაბერაშვილის პოზიციას აღნიშნულთან დაკავშირებით, მისი თქმით, მთავარი უმრავლესობასა და უმცირესობას შორის პრინციპულ საკითხებზე შეთანხმება. ეს საკითხია, რომელიც ეხება ბიუჯეტის ცვლილებებს. ამიტომ ამ საკითხის განხილვა ბუნებრივია გაგრძელდება და ჩვენ ვიმუშავებთ მთავრობასთან, ფინანსთა სამინისტროსთან ამ საკითხის ირგვლივ. თუ ჩვენ საუბრობთ მიკრობიზნესის სტატუსის მინიჭებაზე კონკრეტული პირისთვის, რომ ის მოექცეს ამ შეღავათიან რეჟიმში, თუ ადამიანი განათლების სამინისტროში მუშაობს უბრალოდ სპეციალისტად, ის ვერ დარეგისტრირდება, რადგან საჯარო მოხელია, როგორც მიკრობიზნესის სტატუსის მქონე ადამიანი ვერ დარეგისტრირდება ამ სტატუსით და შესაბამისად ვერ მოექცევა ამ შეღავათიან რეჟიმში. ბუნებრივია, შეიძლება არსებობდეს საჯარო მოხელე, რომელსაც დაბალი ხედვასი აქვს, ბინას აქერავდეს თვეში, ვთქვათ, 200 ლარად და ჯამურად მაინც თავის ყველა შემოსავლით არ გადაცდეს 30,000 ლარს. რა თქმა უნდა, შეიძლება ამ ადამიანზეც გავრცელდეს, მხოლოდ ეს უკვე სანახავი იქნება და ამაზე მზადვარ ვიმუშაოთ, ამას ჭირდება კანონშიცვლება, თუ ამისთვის საკმარისი იქნება მთავრობის იმ დადგენილებაში შესაბამისი ცვლილება, რაზეც მე უკვე საუბრობდი. რას ფიქრობს საგადასახადო შეღავათების ინიციატივაზე საზოგადოების ის სეგმენტი, რომელიც შემოსავლის ერთადერთ წყაროც სწორედ ბინის გაქირავებას ასახელებს? მათი ნაწილის შეფასებით ძალიან მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება იქნება, თუ სახელმწიფო მათ ჯიბეს დამატებითი საგადასახადო წნეხით არ დააწყება. ძალიან მომეწონა ეს ინიციატივა, რადგან მე პირადად ვაქირავებ სახლს, ოღონდ ვაქირავებ ტურისტებზე ყოველდღიურად. მინდა გითხრათ, რომ ეს არის ჩვენი შემოსავლის წყარო და რა ვიცი, ფაქტიურად თავს ვირჩენთ ამ გაქირავებით და ვფიქრობ, რომ კანონპროექტში რა თანხაც იყო მითითებული, აი ეს როგორც წავიკითხე და ამოვიკითხე, იყო 30,000 წლიური. ვფიქრობ, რომ ჩვენი შემოსავალი წლიურად კი არ აღემატება, არამედ არ აღწევს ამ თანხას. ეს თანხა იმდენად უბრალოდ თავის სარჩენი თანხა, რომ ამას კიდე რო ეკისრება რაიმე გადასახადი, უკვე ვფიქრობ, რომ არასწორია და ამიტომ ვარ სწორედ მოხარული ამ ინიციატივის გამო. ევროპული საქართველოს მიერ ინიცირებულმა კანონპროექტმა უკვე მიიღო ეკონომიკის კომიტეტის მხარდაჭერა, მათ შორის ქართული ოცნების წარმომადგენლების მხარდაჭერაც. ახლა პროექტი საფინანსო კომიტეტზე, ხოლო შემდგომ უკვე სესიაზე გასასვლელად ემზადება. თუ პირველი მოსმენით კანონი დამტკიცდება, ჭიაბერაშვილი ამბობს, რომ იგი მზად არის ფინანსთა სამინისტროსთან ერთად იმუშაოს იმ საკითხზე, რომ მოცემული საგადასახადო შეღავათებით არარელევანტურმა ბიზნეს სუბიექტებმა არის სარგებლონ.